მაგისალმები თეთერშია გადაცემა მთელი დღე მე ამ გადაცემის წამყვანი მარიტა ტყეშელაშვილი ვარ და შემოგიერთდით სტუმართან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემით საქართველოში ევროპის დღეები 2021 დაიწყო 2021 წელს ევროპის დღეები საქართველოში უკვე მე-9 იმართება რომელსაც საგარეო საქმეთა სამინისტროს SIP საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ ახორციელებს COVID-19-ის გავრცელებისა და ქვეყანაში არსებული საგანგებო ვითარების გამო ევროპის დღეები წელსაც ციფრულ ფორმატში იმართება. ევროპის დღეები მიმდინარეობს ქუთაისშიც და სწორედ ქუთაისში მიმდინარე აქტივობებზე ვისაუბრებთ ახლა საინფორმაციო ცენტრ ნატოსა და ევროკავშირის შესახებ წარმომადგენელთან მარიკა ვაჭარაძესთან ერთად. მარიკა, მოგესალმები, მადლობა და ძალიან მიხარია რომ ჩემი სტუმარი ხარ და წარმატებებს გისურვებ აი მრავალფეროვან საქმიანობაში და განსაკუთრებით აი ამ საქმიანობის მიმართულებით. პირველ რიგში აი ამ დღეების მნიშვნელობაზე რომ გვითხრათ და მიზანზე რაც მთავარია და შემდეგ უკვე ვისაუბროთ ფორმატზე, თუ როგორ მიმდინარეობს ახლა ქუთაისში აი ეს აქტივობები და ზოგადად რა აქტივობებით არის დატვირთული წელს ევროპის დღეები 2021. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მინდა გადაგეხადოთ რომ თქვენი ეთერი დაგვითმეთ და ინტერესით ჩვენი აქტივობებით. მინდა გითხრათ რომ ევროპის დღეები და ევროპის დღე, რომელიც უკვე გუშინ დაიწყო, ასე რომ ვთქვათ საქართველოში, ჩვენაც გვინდა რომ ქუთაისში უფრო მოკრძალებულად აღნიშნოთ და პირველ რიგში ეს იქნება აბსოლუტურად ყველაფერი ონლაინ სივრცეში, სხვადასხვა პლატფორმებზე. ჩვენ მაქსიმალურად ვითვალისწინებთ COVID პანდემიას და იმ რეგულაციებს, რაც ასე ვთქვათ დადგენილი არის, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნოთ, რომ ველოდებით 13-ში თუ რა ასე ვთქვათ რეგულაციები მოიხსნება, რომ ამის შემდგომ სხვა სახით გადავიტანოთ და სხვა ფორმატშიც ასე ვთქვათ გადავინაცვლოთ. 28 მაისის ჩათვლით უნდა გაგრძელდეს ხა საკუთ ბევრია დღეების აუდენობა და აქტიობები შესაძლოა გვაქვს, უბრალოდ გეტყვით იმას, რომ ჩვენი შეხვედრების ზუმის ფორმატში, ჩვენი შეხვედრების ასე ვთქვათ თემები არის ძალიან მრავალ ფეროვანი, იმიტომ რომ მოგიხსენებათ, რომ ევროკავშირი საკმაოდ დიდ თემებს და მრავალფეროვან თემებს მოიცავს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები, ამიტომ ჩვენ კონკრეტულ სამიზნე აუდიტორიებთან თემატურ შეხვედრებს ჩავატარებთ. გეტყვით იმას, რომ ამ ევროპის დღეების პარკში ჩვენი სამიზნე აუდიტორია. დიახ, აი სწორედ ამის შესახებ მინდა მეკითხა, ვისთვის არის კონკრეტულად ეს ღონისძიებები გაწერილი და ვინ არის სამიზნე აუდიტორია? მოდი მე თითოეულ აქტივობის შესახებ საუბრებ. ძალიან მიხარია რომ ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ჩვენი თანამშრომლობა შედგა და აბსოლუტურად იმერეთის რეგიონში თუ რომელი საჯარო სკოლებიც არიან ჩართულები ახალი სკოლის მოდელში, ყველა სკოლის მოსწავლეს ექნება საშუალება იმისა რომ ჩვენი ორთხიანი ტრენინგი მოისმინონ. მახოლოდ ევროპაზე არ იქნება და ევროკავშირის თემაზე არ იქნება, რა თქმა უნდა იქნება ასოცირების ხელშეკრულებაზე, ასევე ცენტრის შესახებ ინფორმაცია და რა თქმა უნდა ასევე საინტერესო ისიც რომ ვიცოდეთ ხო ჩვენ თვითონაც რა ვალდებულებები გვაქვს ნაკისრი და აი ამ ხრივაც რაღაცნაირად გამიფართოთ თვალსაჩინო. დიახ, ჩვენი საინფორმაციო შეხვედრები სწორედ ამას ემსახურება და სწორედ ახალი სკოლის მოდელთან თანამშრომლობის აი ამ პროგრამის ფარგლებში თანამშრომლობის შედეგად ჩვენ 350-მდე ახალგაზრდას მოსწავლეს გადავამზადებთ, რომლებიც აიღებენ სერტიფიკატს სწორედ აი ამ თემებთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ ეს არც თუ ისე პატარა ციფრი არის, თუმცა COVID პანდემიიდან გამომდინარე ეს ხდება კიდევ ამბობ ონლაინ სივრცეში, თუმცა ეს რომ არ ყოფილიყო ამ ადამიანებთან გვექნებოდა პირისპირ შეხვედრები და დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო ეფექტური იქნებოდა. თუმცა იმეც ვიტოვებთ, რომ ამ ახალგაზრდებთან ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ თანამშრომლობას. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, რომელსაც უკვე მეცხრე წელია ჩვენ ვახორციელებთ. ეს არის მასშტაბებელი მექსური ევროპისკენ, სამწუხაროდ მოგვიწევს აი ამ პროექტის ისევ ციფრულ სივრცეში გადატანა. და საინტერესოა ამ პროექტზე უფრო მეტი რომ გითხრათ. ეს არის, როდესაც 100 პედაგოგი ერჩევა, ასე რომ ვთქვათ, მთელი ქვეყნის მასშტაბით და შემდეგ ისინი თავიანთ პროექტებს ახორციელებენ სკოლებში და 10 პროექტის ავტორი, ასე ვთქვათ, ჯილდოვდება ჩვენი ცენტრის მიერ და ნუ სანამ პანდემია იყო, მანამდე გქონდა იმის შესაძლებლობა და მე მიხარია რომ იმერეთის რეგიონიდან ყოველთვის გყავდა ასე ვთქვათ
минимум 2 педагоги, რომელიც გამარჯვებულად სახელდებოდა და ხვდებოდა ამ ათეულში და ისინი მიემგზავრებოდნენ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში იმისთვის, რომ იქაურ განათლების სისტემას გაცნობოდნენ და გამოცდილებები გაეზიარებინათ ერთმანეთისთვის. ფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუმცა ჩვენ არ გვავიწყდება, რა თქმა უნდა, და როგორც ვიცით, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ძალიან დიდი როლი ეკისრება სოფლის მეურნეობის განვითარებას. ვიცით, რომ რეგიონში ენპარტი საკმაოდ კარგად მუშაობს და უკეცრებია და წყალტუბო არის, ასე ვთქვათ, ლაგის პროექტში ჩართული, ძალიან კარგი პროექტი მიმდინარეობს. ასე რომ ერთი თემა და ერთი მიმართულება სწორედ გვექნება, ასე ვთქვათ, ფერმერებისთვის და სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანებისთვის. ასევე გვაქვს საჯარო მოხელეებისთვისაც, სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია მედიკოსების, ასე ვთქვათ, და სამედიცინო სფეროში დასაქმებული ადამიანების ინფორმირებულობა სწორედ აი ამ ცვლილებებზე, რაც სოციალური მიმართულებით არის და რაც ჯანდაცვის სფეროს მიმართულებით, ასე ვთქვათ, არსებობს. ზოგადად ვიცით, ხო, ეს ასოცირების ხელშეკრულება ძალიან ბევრ მას მოიცავს და ძირითადად არის რეფორმების ნაწილზე ორიენტირებული. სწორედ ამაზე არის, როდესაც გუშინაცა ცენტრალური არხებით და არაერთმა ტელევიზიამ გააჟღერა ის, რომ 2024 წლისთვის უკვე გვინდა, რომ კანდიდატობაზე გავაკეთოთ განცხადება. ეს საკმაოდ ხმამაღალი განცხადება იქნება, მინდა გითხრათ, და ამიტომ მანამდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ შევასრულებთ ნაკის ვალდებულებებს. დიახ და შენ ჩართული ხარ ძალიან დიდ ხანი ამ საქმეში და ამ ვალდებულებებზეც რომ გვითხრათ, სხვადასხვა ტრენინგები ტარდება, ასე თავად ხარ ამ ტრენინგების ორგანიზატორი. ძალიან ბევრი მიმართულებით შეიძლება რომ ვისაუბროთ. უბრალოდ დავიწყებ იმით, რომ სულ პირველი რეფორმა, რაც ასოცირების ხელშეკრულების შემდგომ ეტაპზე განხორციელდა, ეს იყო განათლების სფეროში არსებული რეფორმა, რომელმაც სრულიად შეცვალა, ასე რომ ვთქვათ, სულ სხვა გამოწვევების წინაშე დააყენა და გარკვეულწილად პერიოდი დაგჭირდა იმისთვის, რომ აი ამ ახალ გამოწვევებს, ასე რომ ვთქვათ, შევგუებოდით და მიგვეღო ეს სიახლეები. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ყველა თავნათლივ ხედავს, რომ პროფესიულ განათლებას მიენიჭა ძალიან დიდი უპირატესობა და ეს არის იმ კანონის დამსახურება, რომელიც ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე რეფორმების შემდგომ ეტაპზე, ასე ვთქვათ, განხორციელეთ და მივიღეთ. ეს იყო ის, რომ როდესაც მეცხრე კლასის მოსწავლეს მაგალითად სურდა, რომ წასულიყო პროფესიულ სასწავლებელში და იყო პროფესიული განათლება, მას შემდგომ ეტაპზე, ასე ვთქვათ, არ ქონდა უფლება, რომ უმაღლეს სასწავლებელში ჩაებარებინა. ამ რეფორმამ, ასე რომ ვთქვათ, ამ საკანონმდებლო ცვლილებამ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ ნებისმიერ ეტაპზე შეუძლიათ უკვე ერთიან ეროვნულ გამოცდებს ჩააბარებს ახალგაზრდა მიიღოს უმაღლესი განათლება. ანუ შეუძლია მეცხრე კლასიდან წავიდეს, ჩააბაროს პროფესიულ სასწავლებელში და პროფესიული სასწავლის დასრულების შემდგომ, ასე ვთქვათ, წავიდეს უმაღლეს სასწავლებელში. ეს არის ძალიან მიღებული მეთოდი, ასე რომ ვთქვათ, და საფეხურები და პრაქტიკაც, დიახ, და ამიტომ გარკვეულწილად ამან ჩვენ მოგცა ის, რომ თუ კი ვთქვათ 2015 წლამდე კვლევები აჩვენებდა იმას, რომ საქართველოში ჰქონდა პროფესიათა მრავალფეროვნების ნაკლებობა, უკვე გახდა მოთხოვნილება იმაზე, რომ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ყოლოდა, არა ასე ვთქვათ, თვითნასწავლი, არამედ ქონოდათ სერტიფიკატი, დიპლომი. ახლა ნამდვილად გვაქვს წარმატება იმ პროფესიული. კი, ამ მიმართულებით ნამდვილად გვაქვს. უკვე დაიძრას. კი, ერთი შეხედვით ახლა იმერეთის რეგიონსაც რო გადავხედოთ, და თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში არის პროფესიული სასწავლებელი, თუ არ არის გახსნილი, იხსნება და რეაბილიტაცია კეთდება. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ შრომის ბაზარზე ხვალდაზე გაუცილებლად მოითხოვენ შესაბამისი დამადას განათლების დამადასტურებელი დოკუმენტით, ასე ვთქვათ, დაასაქმონ ადამიანები და არა ასე რომ ვთქვათ სხვა კრიტერიუმებით, რა პრაქტიკაც ასე ვთქვათ ათეული წლები არის ჩვენთან დანერგილი, ხო? აქედან გამომდინარე, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა კიდევ მნიშვნელოვანი იყო განათლების მიმართულებით ის, როდესაც მასწავლებლები უწყვეტი განათლების პროცესში ჩაერთვნენ და ასე ვთქვათ მუდმივ რეჟიმში, ასე ვთქვათ, იღებენ განათლებას და სწავლობენ და ასე ვთქვათ ახალ გამოწვევებს ეცნობიან, ხო? Ну, რა თქმა უნდა, ეს არის გარდამავალი ეტაპი, ყველაფერი თავიდან იდეალურად არ დაიწყება, ყველაფერს ისე გადმოტანა ვერ მოხერხდება კოპი-პეისტით, თუმცა რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა მოერგოს იმ რეალობას, თუ რა რეალობაშიც ჩვენ ვართ. მნიშვნელოვანი იყო სოფლის მეურნეობის სფეროც, ესეც უნდა აღნიშნოთ, იმიტომ ამ მიმართულებით არაერთი რეფორმა, ჩვენ ვიცით, რომ აი მცირე ბიზნესის მხარდაჭერის პროექტები არსებობს, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტები,
ფაქტი არის უკვე ის, რომ ჩვენ უკვე ახალ ტექნოლოგიებზე უნდა გადავიდეთ. ახლა იქიდან გამომდინარე, რომ რაც ჩვენ ევროპის ბაზარზე მოგვეცა ის, რომ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების ბაზარი გაგვეხსნა, ამან კიდევ უფრო მაღალი დაინტერესება გამოიწვია ზოგადად სოფლის მეურნეობის სფეროში დასაქმებული ადამიანების, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობა ევროკავშირის წარქვეყნებთან, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ყოველგვარი გადასახადების გარეშე თუკი ჩვენი პროდუქცია არის ყოფილოს ჯდება იმ სტანდარტში, რასაც ევროკავშირი ითხოვს, შეგვიძლია რომ გავიტანოთ ევროპის ბაზარზე და ჩვენ გვაქვს ამისი არაერთი მაგალითი და ფიქრობთ რომ აი ამ მიმართულებით კიდევ თუ რასაც აკეთებს სახელმწიფო არის დამატებითი ნაბიჯები და დამატებითი რესურსები. თუმცა ასევე უნდა ვთქვა ის ნაწილიც, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ მაგალითად ფერმერებიდან ვაწყდებით მაგალითად ესეთ დამოკიდებულებას, რომ აი თქვენ რა უნდა გვასწავლოთ, აი ჩვენ ახლები ნუ ყველაფერი ეს ვიცით და ასე რომ ვთქვათ განვითარებისკენ არ აქვთ და ასე ვთქვათ ამ ახალი გამოწვევებს ვერ უწყობენ ფეხს. თუმცა ან შეიძლება ითქვას რომ რაღაც არ უნდა რო აუწყონ ფეხს. ან არ უნდა. კი, იმიტომ რომ შეიძლება არ აქვთ, აქ მეორე თემაც არის რომ ანუ გარკვეული რაოდენობის პროდუქტი უნდა აწარმოო, შემდეგ ეს კოოპერატივები უნდა იყოს, კოოპერატივული გაერთიანებები უნდა მოხდეს და გარკვეულ ავტობულებსაც აქ ის თავდაპირველი ეს ის გამოც კი, რა თქმა უნდა, ეს ვალდებულებები არის ევროკავშირის მოთხოვნა ხარისხთან დაკავშირებით არის ძალიან მაღალი, ეს ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ჩვენი ფერმერები არჩევენ, ასე ვთქვათ, დაბალ სტანდარტიან ბაზარს, რათა იქ მოახდინონ თავიანთი პროდუქტის რეალიზება, ვიდრე ვთქვათ, მაღალი სტანდარტი დააკმაყოფილონ. Ну, ჩვენ ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში და ამას ეტაპობრივად გავდივართ ამ ნაწილს, რომ ასე რომ ვთქვათ, ეს მაღალი სტანდარტი დავაკმაყოფილოთ და ევროკავშირის ბაზარი ავითვისოთ, იმიტომ რომ ეს არის 9 მილიონიანი ასე ვთქვათ ბაზარი და ნამდვილად შეგვიძლია რომ ჩვენი ნიშა დავიკავოთ და გვაქვს და პროდუქტების გარკვეული დასახელება, რომლებმაც ეს შევწერთ. თუმცა რომელმაც ეს დააკმაყოფილა. თუმცა აქვე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ჩვენ ყველაზე დიდი სისუსტე ამ მიმართულებით არის მოძველებული ტექნოლოგიები, ამიტომ ამა სიახლების დანერგვა ამ მიმართულებით, ანუ ტექნოლოგიურად როდესაც ვამუშავებთ რაიმე პროდუქტს, ეს არის ძალიან მოძველებული, ამიტომ მნიშვნელოვანი არის, ასე რომ ვთქვათ, შესაბამისი მიმართულებით განვითარება და სახელმწიფოს მხარდაჭერა. იმეც ვიტოვებთ, რომ ეს ყველაფერი, ასე რომ ვთქვათ, წინ კიდევ 24 წლამდე გვაქვს გარკვეული პერიოდი და იმედი მაქვს, რომ ყველა ამ სტანდარტს დავაკმაყოფილებთ და ის ვალდებულებები, რაც აქვს ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი, ასე რომ ვთქვათ, ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, დავაკმაყოფილებთ. Ну, ბოლო რეფორმა ალბათ რაც იყო, ეს არის შრომის უფლებები და შრომის კანონში შეტანილი ცვლილებები და ამანაც, ასე რომ ვთქვათ, პირდაპირ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე თაყენა შრომის სექტორში და ზოგადად ამ სფეროში დასაქმებული ადამიანები. ფიქრობთ, რომ ესეც ერთ-ერთი წარმატებული ბიჭი იყო საკანონმდებლო კუთხით, არ შემიძლია არ თქვა გარემოს დაცვის მიმართულებით ეკოლოგიური გამოწვევები რაც ჰქონდა და მიმართულებით რა საკანონმდებლო ცვლილებებით განვახორციელეთ და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ერთობლიობაში ჩვენ მოგვცემს ნამდვილად შედეგს, რომ 2024-ისთვის ღირსეული კანდიდატობის დავაფიქსიროთ სურვილი. კი ბატონო, ნამდვილად. კარგი, და დაუბრუნდეთ ისევ ევროპის თხებს და აი უახლო ეს აქტივობებს რომ მითხრათ, მარიკა, თქვათ რაც დაგეგმილია ეს. უახლო ეს აქტივობები საერთო ჯამში, ასე რომ ვთქვათ, ონლაინ რეჟიმში გვაქვს 7 აქტივობა დაგეგმილი სხვადასხვა სამიზნე აუდიტორიებთან, რომელსაც რა თქმა უნდა დაემატება კიდევ აი რაც გითხარით, 4-დღიანი ტრენინგი ახალი სკოლის მოდელის მოსწავლეებთან. ამის გარდა ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი ორი პროექტი, რომელიც ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის და საკრებულოს მხარდაჭერით განვახორციელეთ, ეს იყო ნატოს სკოლა და მეორე მომავლის ელჩები და აი ამ პროექტის ფარგლებში 40 სკოლის 40 ახალ გასარდა იქნა გადამზადებული, რომლებმაც თავიანთ სკოლებში ჩაატარეს ასე რომ ვთქვათ, ტრენინგ სემინარები და მათთან ერთად ვფიქრობთ, რომ ეს გვინდა უბრალოდ ღია სივრცეში გავაკეთოთ და არ მინდა ეს ყველაფერი გარემოს შესაბამისი იყოს, ამიტომ მაისის ბოლო დღეებისთვის აქვს უფრო გადატანილი, ასე ვთქვათ, და დაგეგმილი, იმიტომ რომ იმეც ვიტყოდით, რომ პანდემიის სიტუაცია ცოტა უფრო შემსუბუქდება და მოგვეცემა იმის შესაძლებლობა, რომ პირისპირ შევ
მოხდეთ ამ ახალგაზრდებს და სერტიფიკატები გადავცეთ, ასევე მოწვეული გვეყოლება სკოლის დირექტორები, რა თქმა უნდა, სხვა დაინტერესებული მხარეები, მათ შორის მშობლებიც, იმიტომ რომ აი ამ პროექტში, როდესაც ჩვენ დავიწყეთ, მშობლები ძალიან აქტიურად ყავდა ჩართულები, იმიტომ რომ მათ გავაცანეთ, ჩვენ თავი ამ შულებს რა უნდა გაეკეთებინათ, რაზე უნდა ემუშავათ, რა თემები უნდა დაემუშავებინათ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ შედეგიც ალბათ აინტერესებს თუ რა შედეგზე გამოდის. და იმედია, რომ შეგიწყობთ ეს პანდემიური სტატისტიკა ხელს მაისის ბოლოსთვის და რეგულირდება. კი და ასე რომ ფიქრობ რომ აი მათი დაჯილდოვება პლუს ამას გვინდა რომ მათ ერასმუს პლუსის პროგრამებზე უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ, იმიტომ რომ ხვალდაზე ეს ადამიანები სტუდენტები გახდებიან და გვინდა რომ ევროკავშირში რა თქმა უნდა და გაცვლით პროგრამებში მინდა რომ მიიღონ მონაწილეობა და ჰქონდეთ უბრალოდ საწყისი ბაზა იმისა თუ რა და როგორ უნდა მოიძიონ ინფორმაცია, სად უნდა მოიპოვონ ეს ინფორმაცია, როგორ უნდა დაეკონტაქტონ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ამასაც მივაწოდებთ შესაბამის ინფორმაციას და პლუს ამას გვინდა რომ თავიანთი ნამუშევარი, ანუ თავიანთი პრეზენტაციები ევროკავშირზე ასოცირების ხელშეკრულებაზე უვიზო მიმოსვლაზე თავად წარუდგინონ, ასე ვთქვათ, ფართო საზოგადოებას. იმედი მაქვს, რომ შემიწყობს ამაში, შეგვიწყობს ასე ვთქვათ, ვითარება, ეპიდვითარება ხელს და კიდევ ერთი აქტივობა, ჩვენ ყოველწელიწადს პიარ აქციას გეგმავდით უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად, წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად, ნახოთ, ესეც დამოკიდებული არის ასე რომ ვთქვათ, ეპიდ სიტუაციაზე, იმიტომ რომ ჩვენ გამოვდიოდით ღია სივრცეებში, გეგმავდით იქ სხვადასხვა აქტივობებს და აქედან გამომდინარე ფაქტობრივად შევაჩერეთ და ასე ვთქვათ, გადავწიეთ ესეც თვის ბოლო აქტივობად, იქიდან გამომდინარე თუ როგორ დარეგულირდება სიტუაცია. მოკლედ, სულ ეს არის ჩვენი აქტივობები ევროპის დღეებთან დაკავშირებით. საკმაოდ მრავალფეროვანი, საინტერესო და მნიშვნელოვანი და ასე პროექტი, ის პროექტები, რომელიც უკვე განახორციელდება. საჯარო მოხელეებისთვისაც გვაქვს დამატებით, მედიისთვისაც გვაქვს, როგორც ჟურნალისტებისთვის, ასევე ასე ვთქვათ, პიარ სამსახურების წარმომადგენლებისთვის, ეს უკვე 17-ში არის პირველი აქტივობა, გაერთიანებული შეხვედრა ჩატარდება, ასე ვთქვათ, მთელი ქვეყნის ზუმის პლატფორმა იქნება და ასე ვთქვათ, ვისაუბრებთ ზოგადად იმ გამოწვევებზე, რაც დღეს გვაქვს და რა ზოგადად და რატო არის მნიშვნელოვანი ევროპის დღეების აღნიშვნა, ვიცით და ზოგადად პრაქტიკა გვიჩვენებს იმას, რომ ესეთი მასშტაბური ღონისძიებები ძალიან ეფექტური არის ინფორმაციის გავრცელების კუთხით, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ნახულობს, თუმცა ონლაინ სივრცეში ეს რამდენად იქნება შესაძლებელი, ნუ არ შეგვიძლია ამაზე ჯერ რაიმე წინასწარი პროგნოზი გავაკეთოთ. თუმცა ძალიან კარგი პრაქტიკები გქონდა, როდესაც ღიაცის ქვეშ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა აქტივობები იგეგმებოდა, იმიტომ რომ ბევრი რიგითი ადამიანები ნახულობდნენ ამ აქტივობებს, ჩაულებრივად ქუჩაში მოსიარულე ადამიანები, რომლებსაც არ გდია, რომლებიც შესაძლოა ვერ გადაიკვეთოს ჩვენთან გარკვეული მიზეზების გამო. ამიტომ შესაბამისად მოცვა ვერ იქნება იმ რაოდენობის და იმ მასშტაბის, რაც თქვა წინა წლებში იყო, მაგრამ იმედს ვიტოვებთ, რომ მაინც ინფორმაციული, ასე ვთქვათ, თვე გამოვა და ინფორმაციული იქნება ჩვენი ევროპის დღეები 2021. ტარანტევს გისურვებთ კიდევ ერთხელ მარიკა და დაგემშვიდობები. ევროპის დღეებზე ვსაუბრობდით საინფორმაციო ცენტრ ნატოსა და ევროკავშირის შესახებ წარმომადგენელთან მარიკა ვაჭარაძესთან. ევროპის დღეები უკვე მიმდინარეობს საქართველოში და 9 მაისს დაიწყო და მისი მიზანია საქართველოს მოქალაქეების ინფორმირება ევროკავშირისა და მისი ინსტიტუტების შესახებ, საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესის გაცნობა საზოგადოებისთვის და მასში მოსახლეობის ჩართულობის მაქსიმალური ხელშეწყობა. ძველი ქალაქის სტუდიაში მარიტა ტყეშელაშვილი მუშაობს.